ძალიან მეწოდება ცაგარელი, ღმერთმა უშველოს, მაგრამ ჩვენ ცოდოები ვართ, მთელი ქვეყანა ასე რომ გვატყუებს. არ არის რაიმე საშუალება ამ ადამიანის შეჩერებისა. პირიქით ხელს უწყობენ. იცი რა, მე ახლა ვერ დავინახავ აქ მაინდამაინც შეთქმულებას ქართველი ერისადმი, რომ ცაგარელს ხელს უწყობენ. უბრალოდ ასტროლოგია ძალიან კომფორტული რელიგია. კომფორტულია. ერთ-ერთი ეს ძალიან დიდი სტიმულია იმით, რომ მე მაგალითად მაქებს, სულ кайფისებებს წარმოაჩენს შემსას ძალიან ბევრს. მე ის რომ თქვათ, როდის დავიწყო ბიზნესი, ანუ მონობის, ანუ თავისუფლება ჩემინებით ვაბარებ. მას ჩემინებით ვაბარებ. ადამიანისათვის, აი ხშირად თავისუფლებაზე კი ბევრს, აი იაკობ მოციქული ამბობს, ხომ გონი თუ იუდა მოციქული. თავისუფლებას მოკლედ სამოციქულოშია. თავისუფლებას პირდები ან სხვებს თავად ცოდვის მონები. და მერე იქ არის, რომ რა თქმა უნდა ვერავის ვერ მიანიჭებენ. თავისუფლება, რომელიც თავარი ლოზუნგი და სიყვარული, რომელიც უმთავრესი ლოზუნგია დღეს კაცობრიობის, სინამდვილეში ისეთი უმძიმესი ტვირთია, ერთიცა და მეორეც, რომ ადამიანები ყველა არასწორი მოძღვრებითა და მსოფლმხედველობებით, მათ შორის აი ასტროლოგიით, გაურბიან თავისუფლებას და გაურბიან სიყვარულს. იმიტომ რომ სიყვარულსა და თავისუფლებას უდიდეს ღვაწს მოითხოვს, უდიდეს ღვაწს მოითხოვს, თავგანწირვას მოითხოვს, უდიდესი პასუხისმგებლობის წინაშე გვაყენებს. ქრისტიანობა იმიტომ არის რთული მრავალისთვის და მიუღებელიც, რომ ქრისტიანობა თავისი ნამდვილი, თავის სახით ითხოვს ადამიანისაგან სრულ მზაობას იმისათვის, რომ იხსავლოს სიყვარული და იცხოვროს თავისუფლებით. ეს არის მთავარი პრობლემა. როდესაც შენ იცი, რომ შენი ხვალინდელი დღე იმაზე კი არ არის დამოკიდებული, რომელი ვარსკვლავი როგორ შემოტრიალდება, არამედ შენს ცხოვრების წესზე, შენს პიროვნულ გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული. შენ ახარ ავტორი შენი პირადი ცხოვრების. ჰა, როგორი? არ ჯობია გიქრათ, აი ესე დააკეთე, ასე დააკეთე და ყველაფერი კარგად იქნება. არაფერი არ იქნება კარგად. შენზეა დამოკიდებული, შენს ზნეობრივ ცხოვრებაზეა, შენს შინაგან სამყაროზეა დამოკიდებული. ზნეობრივ ცხოვრებაზე მარტო ის კი არა, რომ თქვა გარეგნულად რაღაც ცუდი არ ჩაიდინო, შენ შიგნით ვინ ახარ. და ასევე ყველაზე დიდი ცოდვა არის სიამაყე, როცა შენი თავი რაღაც განსაკუთრებული კი ხარ, მაგრამ სხვებზე აღმატებული განსაკუთრებული გონი. ასე რომ იმიტომ მრავლდებიან და ამიტომ მე შეთქმულების თეორიასგან თავშევიკავებ, რომ შეგნებულად არის. უბრალოდ მოთხოვნილება საზოგადოებისა არის უფრო ესეთი, რომ რაც შეიძლება მინიმალური თავისუფლება. ჯობია ვიყო დაპროგრამებული რაღაც კალენდრებით. და თან რელიგიური გზნობების დავეკმაყოფილო. ისიცა და ესეცა.